სიარულის სირბილის ვიდეოს ყურებისა და მსგავსი მარტივი საქმიანობების გამო თუ თქვენ მნიშვნელოვანი ფინანსური სარგებელის მიღებას დაკვირდებიან, ეს ნიშნავს, რომ საქმე გაქვთ ფინანსურ პირამიდასთან, რომლის საშუალო სიცოცხლის უნარიანობა ინტერნეტ ეპოქაში 3-დან 6 თვემდე მერყეობს. მისი ჩამოშლის შედეგად კი თქვენს მიერ დაბანდებულ შემოსავალზე წვდომა აღარ გექნებათ. ფინანსური პირამიდა საქმიანობის ფორმაა, რომლის ფარგლებშიც კომპანია მომხმარებლისაგან თანხას იზიდავს და სანაცვლოდ მათ ბაზარზე არსებულ საპროცენტო განაკვეთებზე გაცილებით მაღალ სარგებელს თავაზობს. მსგავსი საქმიანობით დაკავებული კომპანიები წევრებისგან მოზიდულ სახსრებს მომგებიან ბიზნეს საქმიანობაში არაბანდებს და თანხა სხვა წევრებისთვის სარგებლის გადასახდელად მიემართება. ამდენად მომხმარებლისათვის დაპირებული სარგებლის გადახდის ერთადერთი წყარო ახალი ან არსებული წევრებისგან დამატებითი სახსრების მოზიდვაა. შესაბამისად, როგორც კი შესაძლო ახალი წყარო ფერხდება, სქემა იშლება. სწორედ ასეთი მორიგი სქემა ჩამოიშალა ტესლა ვიდეო მედიის სახით, რომელმაც ქვეყანაში ათასობით ადამიანი დააზარალა. სამწუხაროდ, ტესლა ერთადერთი არ არის, რომელიც თანხებს აღარ გასცემს. სოციალურ ქსელებში არ წყდება კითხვები სხვადასხვა მსგავს საიტებთან მიმართებით, თუმცა დაზარალებულთა აბსოლუტურ უმრავლესობას მედიასთან საუბარი არ სურს. პირად შეტყობინებებში კი იმეც გამოთქვამენ, რომ თანხის დაბრუნებას შეძლებენ. გამოუსწორებელი ოპტიმისტი ვარ, ჯერ მოლოდინის რეჟიმში ვარ და ქალთან ერთად შევიძინე $1,750 პაკეტი უნივერსალ მედიაზე. ესეც ტესლას ანალოგია. იქაც იგივე პრობლემა გვაქვს, თანხა ვერ გადაგვაქვს. საპორტი გვეუბნება, რომ გამოსწორდება რამდენიმე დღეში და ჩვენც ველოდებით. თან მეცინება, თან მეტირება, ფინანსური ზარალი $5,000 გვაქვს. ვიცოდით აი ამ რისკების შესახებ, მაგრამ მაინც ვცადეთ. ჩემს ძმას ჰქონდა $750 პაკეტი შეძენილი. სესხი გამოიტანა, მაგრამ თანხის შეტანა მოასწრო. ჩვენ მიზნად გვქონდა, რომ ერთ თვეში შეგვეტანა თანხა უკან, ბანკში და უკვე რასაც დაწერდა გადაგვეტანა ბაინანსზე. ბაინანსიდან უკვე ჩვენს ბარათებზე. ტესლა ვიდეო მედია კომის საშუალებით მომხმარებლებს თანხის გადახდის შემდეგ ვიდეოები უნდა ენახათ, რაშიც მათ სისტემა ანაზღაურებას აძლევდა. Google Trends-ის მონაცემებით მარტივად ფულის კეთების ვებგვერდი მსოფლიოში ყველაზე პოპულარული საქართველოში იყო, სადაც საიტი 100 ქულით ფასდებოდა. მაშინ, როდესაც მეორე და მესამე ადგილებზე მყოფ სომხეთსა და აზერბაიჯანში მისი პოპულარობა 2 ქულა იყო. შესაბამისად, ამ სისტემების მომხმარებელთა უდიდესი ნაწილი სწორედ საქართველოდან იყო რეგისტრირებული, რაც ნაკლებ ფინანსურ განათლებაზე მიანიშნებს. ბაზრის დამფუძნებელი ავთანდილ კუჭავა ამბობს, რომ მომხმარებლებს ანგარიშებზე წვდომა აღარ აღუდგება და თანხა დაკარგულია. მისი განმარტებით, ტესლა მედიას საქართველოდან 18-19 მილიონი აქვს გატანილი. 18-დან 19 მილიონ დოლარამდე გავიდა საქართველოდან და ეგ იმის გამო მოხდა, რომ ძირითადად ფინანსური განათლება არა აქვთ ჩვენებს, თან ღარიბი ქვეყანა ვართ, უფრო მეტად გჭირდება მარტივი ფული და უცებ გამდიდრება და კარგი ცხოვრება, ვიდრე სხვა ქვეყნებს მაგალითად, რომელსაც არ ჯერათ ეგეთი ცისატყელა სფერების, ასე ვთქვათ, სამყაროსი. მაგრამ მაგნაწილში კიდევ ის ფაქტორიც მოქმედებს, რომ ძირითადად ბავშვები არიან აქ უკვე მონაწილეები, იმიტომ რომ TikTok-ზე მიდიოდა ამ ყველაფრის მარკეტინგი. ადამიანი რამდენი იყო, მაგას ვერ გეტყვით, მაგრამ იუზერები იყო დაახლოებით 3.700.000 იუზერი. 3.700.000 იუზერი ნიშნავს იმას, რომ შეიძლება ერთ ადამიანს გაეკეთებინა 5-6 იუზერი. რამდენიმე თვის წინ ქართულ მომხმარებლებში პოპულარობის პიკში იყო ეგრეთ წოდებული ბოტასის აპლიკაცია, რომელიც საშუალოდ $1,200 ღირდა. პირობების მიხედვით ვირტუალური ბოტასი ციარულში კრიპტოვალუტა მუშავდებოდა, რომელიც შემდგომ რეალურ ფულში კონვერტირდებოდა და მომხმარებელს ანგარიშზე გადატანა შეეძლო. ბოტასი დღეს უკვე გაუფასურებული, ათასობით ადამიანი კი დაზარალებულია. ამ შემონათვალშია ზემოთხსენებული ტესლა ვიდეო მედია კომი, რომელიც ამა წლის სამარტს დარეგისტრირდა და მიუხედავად მისი სახელისა და იდენტური ლოგოსი, მას ელონ მასკის დაფუძნებით ნებულ ავტომწარმოებელ ტესლასთან კავშირი არ აქვს. პირამიდაა ლისტიც, რომელიც ასევე ჩამოშლის წინაშია. საზოგადოება და ბანკებში აცხადებენ, რომ პირამიდის სათავეში მყოფი კონკრეტული წარმატებული მაგალითების მიუხედავად სქემა ყოველთვის იშლება. ჩვენ თვითონაც ხვდებით, რომ რაღაცა ძალიან მარტივ ამბავში ვაკეთებთ ფულს, ხო? უნდა მივხვდეთ, რომ ეს არის რეალურად ფინანსური მახე და შეიძლება ჩვენ ვიყოთ პირველი, ვისაც ჩამოიშლება ეს და ჩვენ დავკარგოთ ეს ფული. ანუ არანაირი გარანტია იმისი, რომ ჩვენი ჩადებული რაღაცა კაპიტალი ამაში მოგცემს ამონაგებს და ამით ფულს ვიშოვით, არ არსებობს. მესმის, რომ შეიძლება რამდენიმე ადამიანი, რომელიც რაღაცას თავში იყო ამ პირამიდის, აინაზღაურა ეს თავისი დანახარჯი და შემოსავალის ნახა, მაგრამ ფინანსური პირამიდა სწორედ ეს ახასიათებს, რომ როგორც კი პირველ მომხმარებელს ფულს ვერ გადაუხდის, ეს პირამიდა ძალიანაც სქემა იშლება და სამწუხაროდ საქართველოში რაღაც ორი შემთხვევა იყო, ერთი ეგრეთ წოდებული რაღაც ბოტასის, მეორე ეს და უკვე მართლაც Facebook-ზე უკვე პირდაპირ პირამიდების სახელებს არქმევენ და ყველა მიცის, რომ პირამიდაა, ყველა მიცის, რომ ეს არის თაღლითობა, მაგრამ რატომ ღაც გონიათ ადამიანებს, რომ მათ ეს არ დაემართებათ, მაგრამ სამწუხაროდ დაემართა და ძალიან ბევრი დაზარალებულია.
تغلی توریس که می‌بیسد پیناسوری پیرامید بیسر سبب کارتولی مم خمره بل بیستوی سخالی آراریس. آریتاس تخمه آریتاس چید مثل بشار سبب دا ارگانیزاسیا کیونتی رملیس والبسات مکالا که بید غم دیختیان.